ხელისუფლება არის ძალიან გაწაფული წინა საარჩევნოთ რაღაცა მოსყიდვის ფორმების შერჩევაში, პირდაპირ მოსყიდვაშიც და ასე შემდეგ. ჩვენი ამორჩევლების ის რისი გაკეთებაც მანამდე შეიძლებოდა სწორედ ახლა არჩევნებამდე ერთი თვითადრე აკეთებენ და სულად ნათელია რატომაც კეთება ეს, თუმცა თავისთავად სამხედროებისთვის და დევნილებისთვის ბინების გადაცემა კარგი ფაქტია, მაგრამ ეს უნდა მომხდარიყო მაშინ, როდესაც რეალურად ამ ადამიანებს ჭირდებოდათ ეს და არამხოლოდ არჩევნებამდე გარკვეული აი მცირე პერიოდით ადრე. ამიტომ ეს სულად ნათელია, რომ არის რაღაცა ეს წინა საარჩევნო რაღაც მანევრები, რომელთაც ხელისუფლება ატარებს იმისათვის, რომ გული მოიგოს ადამიანების. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი ვითარებაა ქვეყანაში ამას ოქტომბერში ჩვენი საზოგადოება ნამდვილად გაცემს პასუხს. ის რომ საქართველო ვერ იღებს ევროკავშირის დახმარებას, ეს არის სრული დამსახურება ქართული ოცნების ხელისუფლების იმ პოლიტიკის, რომელსაც ისინი ატარებენ, რაც არის შეუთავსებელი ზოგადად ევროკავშირის ვალდებულებებთან, იმ ხელშეკრულებიდან გასვლა, ზოგადად დემოკრატიის მდგომარეობა და საერთოდ ის ქცევა და ის ასე ვთქვათ მოდელი მართველობის, რომელიც საქართველოშია. ახლა განცხადებები ამის საპასუხოდ არის აბსოლუტურად არაადეკვატური. ქვეყანა ვალებში იხჩობა, ძალიან კარგად ვიცით, კატასტროფული ვალები აღებული და ეხლა თითქოს დაიწყო ვალების გასტუმრება და ამ ეგიდით უარის თქმა ამ დახმარებას. ახლა ამას მინდა იჯერებს, ეს არის ზღაპარი და არის მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაცა მხარდამჭერები გაამხნევონ და თქვა, რომ აი ჩვენ როგორი მაგარი ბიჭები ვართ, არ ვეპოვებით ევროკავშირს. სინამდვილეში ეს სამწუხაროდ ქვეყნისთვის არის ნაბიჯი სწორედ სანქციისკენ. ის რომ ვერ იღებს ქვეყანა დახმარებას, ეს გარკვეულწილად არის სანქციის ფორმა და ამაზე უნდა იმუშაოს ხელისუფლება, თუ მას რეალურად მართლაც სურს ევროკავშირთან ინტეგრაცია.